Deci, Amalia, tu ai de cați casa tirșia, meoră cați de aia hmarina. Atara Demetre mițis rom casa tirșim hopi misi mama, tkuen gada arcinet, ketilu adamianebo. Când reșa movedit ozurgeci, sopel narucași, movedit zmeb gelata ramin harabadze visojaxi. Kamarčopa! $80,000 și grăuda, ce mic curis operație Swiss, Chernoyevski spondi stahmare bit. Ce mic mare o trițele, verde dioda, operație șemdec, ce nic horeba radicalura cei țola, zalian bednieri vart. Mami Karova da dioda, ahla da dista, zalian Miharia. Ასევე ჩემი მაზლის ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან ძიმე იყო. ოპერაციის შემდეგ მკვეთრად გაუმჯობესდა. ადრე ერთი შვილი დამეღობა ამ დაავადებით. მეორე ჯერ ამ ტრაგედიას ვერ გადავიტანდი. ბავშვების რისკ ჯგუფში ყოფნა იყო ჩვენთვის ძალიან კრიტიკული და ძალიან ძიმე და ჩერნოევსკის ფონდმა ამაშიც მიიღო ძალიან დიდი წვლილი და გვიფინანსა ბავშვების გამოკვლევა გენეტიკური. ეს ფონდი რომ არ გამოჩენილიყო ჩემს ცხოვრებაში, სავალალო შედეგამდე მივიდოდა ჩემი ოჯახის მდგომარეობა. ყველა იმ ადამიანს, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ ყველაფერში, ვუსურებ რა ვიცი, იმავე სიხარულს და იმავე ბედნიერებას, რაც ჩემმა ოჯახმა განიცადა ამ ეპიზოდის განმავლობაში. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.